სტუდია. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. 14 საათი და 10 წუთია და რადიო პირველი არხის ეთერშია გადაცემა ღია სტუდია, რომელსაც მე ჟურნალისტი ნათია არველაძე ვუძღვები. თქვენ გვისმენთ ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე და შეგიძლიათ გვისმინოთ და გვიყუროთ ინტერნეტის საშუალებით 1 TVG-ზე. ასევე გაქვთ საშუალება გადაცემის მსვლელობისას დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონების ნომრებზე 24091 92 24091 92. რამდენი ბავშვი ცხოვრობს საქართველოში, ქუჩაში და რა სერვისებით სარგებლობენ ისინი? რითი გააქვთ თავი ყოველდღიურად ეგრეთ წოდებულ მიუსაფარ ბავშვებს და წარმოადგენენ ისინი თუ არა საფრთხეს საზოგადოებისთვის? რას აკეთებს სახელმწიფო მათ დასახმარებლად, მათთვის განათლების მისაცემად და ქუჩიდან ჩამოსაშორებლად? რას გულისხმობს სპეციალური სერვისი, ტრანზიტული საგანმანათლებლო პროგრამა მიუსაფარი ბავშვებისთვის? ამ საკითხებს განვიხილავთ დღეს გადაცემაში ჩვენ სტუმრებთან, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის პრეზიდენტ ნინო თოდუასთან და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განათლების სამმართველოს პროგრამის განათლების მეორე შესაძლებლობა კოორდინატორთან ლელა გაფრინდაშვილთან ერთად. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა ღია სტუდიაში მონაწილეობისთვის. საქართველოში ქუჩაში ასეულობით ბავშვი ცხოვრობს და მუშაობს. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ქვეყნისთვის და ამის მიზეზი მნიშვნელოვნად არის სოციალური ვითარება ქვეყანაში, სიღარიბე. სოციალურად დაუსველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებულია სოციალური დახმარების მიღები 170,000-მდე ბავშვი. მათ მშობლებს უჭირთ ბავშვების საჭიროებების დაკმაყოფილება და მათთვის ცხოვრების სათანადო დონის უზრუნველყოფა. გარკვეულ შემთხვევებში არასრულწლოვნებს სიღარიბის მიზეზით ეზღუდებათ განათლების ხელმისაწვდომობის უფლებაც. ნათქვამია სახალხო დამცველის საუბარია წინა სახალხო დამცველის დიახ უჩანანუაშვილის ანგარიში. ქალბატონო, თქვენით მინდა დავიწყო საუბარი. ეს აქ კარგად ჩანს რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ჩვენ თუ დავამატებთ სტატისტიკასაც, ანუ თქვენ გაგვაცნობთ სტატისტიკურ მონაცემებს და გვეტყვით ვინ არიან ეს ბავშვები, რა კატეგორიის ბავშვები არიან, რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, უფრო კარგად რომ წარმოვაჩენთ. რამდენად მასშტაბურია ეს დღეს ქვეყნისთვის? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თემის დაინტერესებისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტერეოტიპული დამოკიდებულება არსებობს ზოგადად აი ამ ბავშვების მიმართ საზოგადოებაში და ძალიან მნიშვნელოვანია მედიის მიერ სწორედ გაშუქდეს ის პრობლემები და ის რეალური გამოწვევები, რის წინაშეც სახელმწიფო, როგორც სახელმწიფო, ასევე ჩვენ არასამთავრობო სექტორი ვდგევართ. რაც შეეხება პრობლემას ძალიან შორი გზიდან რომ დავიწყოთ, ყოფილი საბჭოთა კავშირის პერიოდის შემდეგ, მოკეთ ვხედავთ ნელ-ნელა ბავშვებს ქუჩაში უკვე რამდენიმე წელია და მათი რაოდენობა სამწუხაროდ არ მცირდება, თუ არ იზრდება, თუმცა რეალური სტატისტიკა ამ ეტაპზე გვაქვს დაახლოებით ძალიან მოძველებული სტატისტიკა დაახლოებით 10 წლის წინ ჩატარებული UNICEF-ის სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც დაახლოებით საქართველოს დიდ ქალაქებში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისში და ბათუმში არის 1400-1500-მდე ბავშვი, მაგრამ ეს მოგეხსენებათ 10 წლის წინანდელი სტატისტიკა დღეს მდგომარეობას ნამდვილად არ ასახავს, მით უფრო რომ ეკონომიკური მდგომარეობა შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში, თუმცა ასევე შეიცვალა სახელმწიფოს დამოკიდებულება და მათი სერვისებიც აღნიშნული ბავშვების მიმართ. როგორც თქვენ ბრძანეთ, მიუსაფარი ბავშვის ტერმინი შემოვიდა, ეს იყო 1 წლის წინ იუსტიციის მინისტრის ინიციატივით ამ ბავშვებთან მიმართებაში სოციალური მუშაკის როლიც გაიზარდა, მათ უფრო მეტი მოვალეობა და მეტი უფლებები მიენიჭა, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან, რათა ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა იყო ბავშვების იდენტიფიცირება, მათ ძირითად შემთხვევაში არ აქვთ პირადობის დამადასტურებელი არანაირი საბუთი და სწორედ აი ამ საბუთის მინიჭებისათვის მთელი რიგი პროცედურები იყო საჭირო მშობლების თანხმობა და ასე შემდეგ, რაც სახელმწიფოს და რაც ჩვენს არასამთავრობო სექტორსაც ხელს გვიშლიდა სხვადასხვა სერვისებში, რომ ჩაგვერთო ეს ბავშვები. და სწორედ აი ამ 2016 წლის ინიციატივა ერთის მხრივ დაგვეხმარა და სახელმწიფოც უფრო მოქნილი გახდა, იმიტომ რომ თუ არ მოხდა ბავშვის იდენტიფიცირება და თუ არ მოხდა მათი ერთმანეთისაგან მინიმუმ მათი იდენტიფიცირება, ძალიან რთულია ჩავსვათ როგორც საგანმანათლებლო პროგრამებში, ასევე მივაწოდოთ სხვადასხვა სერვისები მათ. ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა ჯერ კიდევ 2016 წლამდე ეს იყო დაახლოებით 2013-2014 წელს ჯანდაცვის და მეცნიერების სამინისტრომ საერთოდ შეცვალა პროგრამა და მიდგომა
ბავშვების მიმართ ეს დიდი ეგრეთ წოდებული არა, ანუ ბავშვთა სახლები, რომელიც არსებობდა, დაშალა და გვაქვს უკვე დღის ცენტრები, გვაქვს ტრანზიტული ცენტრები, გვაქვს ასევე კრიზისული ცენტრი, მინდობით აღზრდა და ასე შემდეგ. სწორედ ეს არის ის სერვისები, რაც აპრობირებულია საზღვარგარეთ და რასაც ნელ-ნელა საქართველოც ნერგავს, ესე ვთქვათ, ჩვენს პრაქტიკაში. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის კომპონენტი, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ამ პროგრამის ერთ-ერთი კომპონენტი არის ის, რომ შემოვიდა მობილური ჯგუფის ცნება. ნუ რაოდენობრივად რამდენად აკმაყოფილებს ეს მობილური ჯგუფი და რამდენად ხდება ბავშვების იდენტიფიცირება და სერვისში ჩართვა, ეს ცალკე თემა არის, თუმცა ეს ცნება რომ შემოვიდა და მობილურად სხვადასხვა სექტორი, ანუ პროფესიის წარმომადგენლები დადიან ქუჩაში და სოციალურ მუშაკებს გულისხმობთ? არა მარტო სოციალურ მუშაკი, ამ მობილურ ჯგუფში არის თანასწორ განმანათლებელი, ასევე და ასე შემდეგ უკვე 4 პიროვნებისგან შედგება ეს მობილური ჯგუფი. ისინი მუშაობენ ქუჩაში ბავშვებთან, მას შემდეგ რაც მოხდება ბავშვი თქვა ქუჩაში ზარიშევა ცხელხასე ან მოხდება. ანუ იცით რა, თუ შეიძლება ეს იდენტიფიკაციის პროცესი უფრო დაწვრილებით რო გითხრათ, როგორ ხდება? ანუ რეგისტრაცია ხო? კი ბატონო, მაშინ თავიდან რომ დავიწყოთ, ასე იგი ცხელი ხაზი აქვს გამოყოფილი ჯანდაცვის სამინისტროს, ეს არის 15.05, თუმცა ცხელი ხაზის გარდა ისინი ქუჩაში მუშაობენ, ეს როგორც გითხარით მობილური ჯგუფი, რომლებიც დაახლოებით ვიცით ხო რა ადგილებში ხდება ხოლმე ამ ბავშვების თავშეყრა, აი იმ ადგილებში უფრო აქტიურად მუშაობენ და ხდება მათთან კომუნიკაციის დამყარება. რა თქმა უნდა, საქართველოს აქვს ძალიან მობიერი კანონი აი მიმართულებით, თუმცა მე როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლის მაქვს ჩემი შეხედულება ამასთან დაკავშირებით, ფიქრობ რომ აი ეს მიდგომაც რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მეც ძალიან აქტიურად და ჩვენი ორგანიზაცია გარდა იმისა რომ სერვისს ვაწოდებ, ჩვენ ადვოკატირებასაც უწევთ ამ ბავშვებს და აი ამ ჩვენი ადვოკატირების პროცესში არაერთი კვლევა განვახორციელეთ, პრაქტიკულად რთულია პატრულის მიერ, sapatrulo პოლიციის მიერ ან მობილური ჯგუფის მიერ ბავშვის სერვისამდე მიყვანა. რაც მთელ რიგი რაც პროცედურებთან არის დაკავშირებული და სწორედ ამიტომაც არის რომ რეალურად დღეს მდგომარეობით ჩვენ არ ვიცით, არა გვაქვს სტატისტიკა და არ ვიცით რამდენი ბავშვი ყავს ქუჩაში და რამდენ ბავშვს სჭირდება თუნდაც ეს განათლების პროგრამის შეთავაზება, რამდენი ბავშვისთვის არის საჭირო თუნდაც იმ დღის ცენტრების სერვისის მიწოდება და ასე შემდეგ. ანუ სრულად არ არის რეგისტრირებული საქართველოს მასშტაბით. არ არის რეგისტრირებული ეს სტატისტიკა არა გვაქვს დღეს მდგომარეობით, თუმცა მე როგორც ვიცი, ხა UNICEF-ის მიერ ტარდება, არის ბოლო 1 წლის განმავლობაში ხორციელდება კვლევა და იმედი გვაქვს, რომ წელს გვექნება დაახლოებით სტატისტიკა მაინც ისევ დიდ ქალაქებში ხდება აი ამ კვლევის ჩატარება და გვეცოდინება და რაც ძალიან გაგვიმარტივებს შემდეგ მუშაობას, რომ ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციებს დონორთან მუშაობის პროცესში, როდესაც კონკრეტულად ვეტყვით რა რაოდენობის ბავშვი გვაქვს, შესაბამისად სახელმწიფოც კონკრეტულად იმ ბავშვების რაოდენობიდან გამომდინარე გამოყოფს ბიუჯეტსაც და სახსრებსაც და რესურსსაც, ხო? ანუ რაღაცნაირად ესე გამოდის, რომ სერვისს თავაზობთ და არ ვიცით რამდენს თავაზობთ. არა, მაინც რაღაცა მონაცემები აი ამ დროისთვის ხო გვაქვს? სოციალური მომსახურების სააგენტოს უნდა კონდეს, ხო? თუ შეიძლება რომ ჩაგვერთეთ მოგესალმებით. მე როგორც ვიცი 2016 წლის ზაფხულის მონაცემებით 720-ზე მეტი ბავშვი იყო რეგისტრირებული, ეგრეთ წოდებული მიუსაფარი ბავშვი, უბრალოდ იდენტიფიცირებული და მათგან 200-ზე მეტმა, მგონი 240-მდე დაახლოებით ზუსტად არ მახსოვს, ისარგებლა იმ სერვისებით, რომელსაც თავაზობს ამ ბავშვებს ჯანმრთელობის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტროს სოციმომსახურების სააგენტო. ანუ იმ დღის ცენტრების მომსახურებით ისარგებლა სწორედ ამდენმა ბავშვმა, თქმა უნდა ეს ციფრი ძალიან ცოტაა თუნდაც იდენტიფიცირებულ ბავშვებთან შედარებით და ცხადიავა თანხმები ნინოს რომ გაცილებით მეტი ინტერვენცია არის საჭირო, უფრო ფართო მასშტაბის ინტერვენცია, როგორც სპეციალისტების მობილიზების თვალსაზრისით, ასევე ფინანსების და ასევე სერვისების, ანუ უფრო მობილური მექანიზმი უნდა შეიქმნას მიუსაფარი ბავშვების საჭიროებებზე მორგების
გათვალისწინებით. და კიდევ ეს პრობლემაც გამოვყოთ, რომ ვერ ხერხდება მთლიანად რეგისტრაცია და აღრიცხვა მათი რაოდენობისა. აი ამასთან დაკავშირებით რაიმე პერსპექტივა თუ ჩანს სამომავლოდ? მოდით ჯერ ვისაუბროთ, რატომ ვერ ხერხდება მათი აღრიცხვა. ჩვენს მეზობელ ქვეყანაში და ძირითადად ეს მიუსაფარი ბავშვები არიან არაქართველები, ანუ პროცენტულად დაახლოებით 60% არ წარმოადგენს არ არიან საქართველოს მოქალაქეები და რატომ? იმიტომ რომ ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, როგორც არის აზერბაიჯანი, ერთი ხელის მოსმით რამდენიმე 2 თუ 3 წლის წინ აიკრძალა მათხოვრობა, ქუჩაში მოწყალების აღება, ესე ვთქვათ, და შესაბამისად ეს ბავშვები გადმოდიან საზღვარზე, თუმცა მათ აქვთ ადგილობრივი პასპორტი, ადგილობრივი საიდენტიფიკაციო დოკუმენტი, თუმცა საზღვარზე გადმოსვლის შემდეგ ამ დოკუმენტს მალავენ თუ რა, უკეთ აღარ ხდება მათი იდენტიფიცირება, რაც ერთის მხრივ ძალიან რთული სამუშაო არის ადგილობრივი საპატრულო პოლიციისთვის, იმიტომ რომ რაღაც ორმაგი მოქალაქეობის სტანდარტის მიღება კიდევ ცალკე პროცედურა არის და აი ეს მეურვეობის დადგენა, წარმოშობა ბავშვების. გარდა ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ბავშვები გადმოდიან საზღვარზე და შემდეგ უქრებათ მათი საიდენტიფიკაციო დოკუმენტი. მეორე პრობლემა არის ის, რომ ესეთი ძირითადად ბავშვები, რომლებიც არიან ქუჩაში და მიუსაფარი ბავშვების კატეგორიას გაეკუთვნებიან, არალეგალურად ხდება მშობიარობა, მათი მშობლების, ანუ ძირითადად სახლებში მშობიარობენ და შესაბამისად მათ არ აქვს დაბადების მოწმობა და ერთ-ერთი მიზეზი სწორედ არის ის, რომ მშობლების და ერთ-ერთი მიზეზი კიდე მესამე არის ის, რომ როდესაც მშობლებს არ აქვს პირადობის დამადასტურებელი საბუთი, ავტომატურად მათ შვილს არ აქვს და ეს დადგენის პროცესი ძალიან აჭიანურებს აი ამ მდგომარეობაზე, ამიტომ გვყავს რაღაც გარკვეული რაოდენობის, სამწუხაროდ ამასაც ვერ ვამბობთ რამდენი რაოდენობის, მაგრამ გვყავს X რაოდენობის ბავშვები, რომელსაც არ არიან იდენტიფიცირებული, პრაქტიკულად უხილავები არიან სხვადასხვა პროგრამებში. ბოდიშით ჩაგერთობით, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი ის გართულებული პროცედურები იდენტიფიცირებასთან დაკავშირებით, დეტალებში სამწუხაროდ დეტალებზე ვერ გესაუბრებით, მაგრამ რამდენადაც ვიცი გაიოლებული არის გაცილებით და დროებით რეგისტრაცია მაინც ყოველ შემთხვევაში ახლა გაცილებით უფრო სწრაფ ვადებში მიმდინარეობს და პარალელურად კვლევა გრძელდება, რა თქმა უნდა, ზუსტი წარმომავლობის დასადგენად. დიახ. ქალბატონო ნინო, ქალბატონო მაია, იცით რა მაინტერესებს? რა თქმა უნდა, ხა ზოგადად ბატონო ლელა, უკაცრავად ხომ ქალბატონებმა. ეს იგი ზოგადად ვიცით, რომ რა თქმა უნდა მიზეზი ყველაფრის ამის არის ის, რომ ოჯახები არის ღარიბი, ბევრი ვერ უზრუნველყოფს თავისი შვილებისთვის ამა თუ იმ მოთხოვნებას. მაგრამ მაინც რომ ვისაუბროთ აი ამ ბავშვების შესახებ, ალბათ არის ეს მათ შორის ხო განსხვავებული კატეგორიების მიხედვით, ხო თუ შეიძლება რომ გამოვყოთ და რა თქმა უნდა, განსხვავებული არის ეს ბავშვები, ანუ ბავშვებს, რომლებიც ცხოვრობენ ქუჩაში, გამოყოფთ რამდენიმე ეტაპად, ანუ რამდენიმე ჯგუფად. ერთი ჯგუფი არის ბავშვები, რომლებიც 24 საათი ცხოვრობენ ქუჩაში და არ აქვთ მათ არანაირი თავშესაფარი და არ აყავთ მზრუნველი და მეორე არის ბავშვები, რომლებიც დღის განმავლობაში არიან ქუჩაში, მოწყალებას თხოვლობენ, ან ეგრეთ წოდებული გამჭვირვალე ყუთებით მუშაობენ, ან ყიდიან ხატებს, ან სხვადასხვა შრომითი ექსპლუატაციის მსხვერპლნი არიან და შემდეგ 6 საათის შემდეგ თუ რაღაც მათი სამუშაო საათების დასრულების შემდეგ ბრუნდებიან სახლებში. ანუ შეგვიძლია გამოვყოთ აი ამ კატეგორიებად ბავშვები, რომლებიც რეალურად არ აყავთ, მაგრამ არიან ბავშვები, რომელსაც ყავთ მზრუნველები და ისინი აიძულებენ მათ, რომ გამოვიდნენ ქუჩაში. კარგით, ეხლა ძალიან მინდა რომ სერვისებზე უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ. ანუ ამ ბავშვებს სერვისებს თავაზობს სახელმწიფო ცალკე და არასამთავრობო სექტორი ცალკე, ხო? არა, ასე ვერ ვიტყოდი უკაცრავად სიტყვა რომ ჩამოგარდეთ. კი ბატონო. სახელმწიფო აფინანსებს იმ სერვისებს, რომელიც ამ ბავშვებისთვის არის, ანუ პირველ რიგში უნდა ვთქვათ ჯანდაცვის სოციმომსახურების სერვისები, მაგრამ ამ სერვისებისთვის ბიუჯეტი, სერვისების შესახებ კონცეფცია იგეგმება სახელმწიფოს მიერ, ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, მაგრამ განხორციელებაზე პასუხისმგებლობა აქვს აღებული პროვაიდერ ორგანიზაციებს, ეს არის ძირითადად კერძო სექტორი,
სექტორის წარმომადგენელი ორგანიზაციები და ან საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორები, რომლებიც რა თქმა უნდა ძირითად ბიუჯეტს რასაც სახელმწიფო გამოყოფს, გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვებთან დაკავშირებით უამრავი სხვა პრობლემა არის, რომელიც არ არის გათვალისწინებული ან ვერ არის გათვალისწინებული სახელმწიფო ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, დონორები იღებენ გარკვეულწილად მონაწილეობას მათი პრობლემების გადაჭრაში ფინანსური კუთხითაც მათ შორის, რა თქმა უნდა. ასე რომ ესეთი ურთიერთპარტნიორობის საფუძველზე არის აი სექტორთა შორის ურთიერთპარტნიორობის საფუძველზე არის ესეთი სერვისები დღესდღეობით ფუნქციონირებს დანარჩენზე ახლა ნინო ახლა კანტონი მოდით ახლა ეს სერვისებზე რას თავაზობენ იგი ამდენად ჩემთვის ცნობილი არის თქვენ კი ისაუბრეთ მაგრამ ახლა უფრო დავკონკრეტებ თავშესაფრები და არის მობილური ჯგუფები ხო რომლებიც აი კარგად რო აღვიხსნათ ეს მიუსაფარ ბავშვებთან მუშაობს როგორც განათლების და მეცნიერების სამინისტრო ასევე მუშაობს რომ ჯანდაცვის სამინისტრო და ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ცხელი ხაზი ყავს მობილური ჯგუფი და აქვს სხვადასხვა ტიპის ცენტრები ერთი არის 24 საათიანი კრიზისული ცენტრი აქვს ასევე ტრანზიტული ცენტრი ანუ დღის ცენტრი არის სადაც 6 საათამდე მუშაობენ და დღის ცენტრში ანუ ესეთი მიდგომა არის სახელმწიფოს მხრიდან როდესაც დღის ცენტრში ბავშვი არის რეგულარულად ასე ვთქვათ და ნელა ხედავს ადგილობრივ ცენტრში მომუშავე სოციალური მუშაკი თუ ჯგუფი რომ ბავშვი დასტაბილურდა ბავშვი შედარებით უფრო კეთილ განწყობილი გახდა ცენტრის მიმართ შემდეგ ეს ბავშვი დღის ცენტრიდან გადაყავთ ტრანზიტულ ცენტრში ტრანზიტული ცენტრი შემდეგ კი გადადიან შეიცვალა ეს მიდგომა იყო კი ნამდვილად იყო ნამდვილად ესეთი მიდგომა ან დროებით ტრანზიტული ცენტრიდან გადაყავდათ 24 საათიან მომსახურს მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან რთული იყო ბავშვისთვის ერთი სერვისიდან მეორე სერვისში გადასვლის პროცესი და ძალიან რთულად ეგუებოდა ამ ცვლილებას აქედან გამომდინარე ეს მიდგომები დღეს როგორც მე ვიცი შეიცვალა და ეს ცენტრები უკვე არის წარმოადგენენ უკვე დღის ანუ უკვე ორ კატეგორიად არის გაყოფილი სადღეღამისო თავშესაფარი და დღის ცენტრი ანუ ისეთი მკაცრი მოთხოვნები ამ ტრანზიციის პერიოდისთვის და ცენტრები სერვისიდან სერვისში ბავშვის გადასვლა აი ეს ვალდებულება და რაღაცნაირად ეს სქემა უფრო ჰუმანური გახდა ბავშვებისთვის მათი საჭიროებიდან საჭიროების გათვალისწინებით ისევ რამდენადაც მე არ ვიცი ხან მე ასე ვიცი და თუ ერთის მხრივ ტრავმა იყო ბავშვისთვის იმიტომ რომ ეს სხვადასხვა სერვისები რასაც ჩვენ ვამბობთ ზოგ შემთხვევაში სხვადასხვა პროვაიდერი ორგანიზაცია ახორციელებდა და პრინციპში უწევდა თქვა ერთი მიჩვეული თქვა ერთი სერვისის მიღების შემდეგ მეორეში გადასვლის შემთხვევაში შეეცვალა თქვა თვითონ დაწესებულებაც და ეს მიდგომა ძალიან კარგი არის იმიტომ რომ რაღაცა შედარებით უმტკივნეულოდ გადავა ერთი სერვისიდან მეორე სერვისში ასევე არის მინდობით აღზრდის პროგრამა ასევე არის საოჯახო ტიპის სახლი სადაც ასევე ხდება ამ ბავშვების ოღონდ ეტაპობრივად და ეს ხდება რა თქმა უნდა ბავშვის ნებაყოფლობით და მეურვის ნებაყოფლობით ეს თავშესაფარი რამდენია საქართველოს მასშტაბით აი დღის და 6 დღის ცენტრია და 4 სადღეღამისო თავშესაფარი და პარალელურად გარდა იმისა რომ ბავშვების პირველადი მოთხოვნილებების დაკმაყოფილების უზრუნველყოფა ხდება და სამედიცინო მომსახურებით სრულად უზრუნველყოფა გარდა ამისა განათლების სამინისტრო აწოდებს განათლების პროგრამას იმისთვის რომ მოხერხდეს ამ ბავშვების როგორც ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია ასე მათი განვითარებისთვის ზრუნვა შესაძლებელი გახდეს სკოლის გარემოში სრულფასოვანი ინტეგრაცია ამ ბავშვების და მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით ამ ბავშვებთან თუ აი კონკრეტულად მინდა ზუსტად აი ამ ცენტრებში რო გვითხრათ აი რა ხდება აი თქო როგორ მიდის ამ ბავშვების ცხოვრება ჯერ უპირველეს ყოვლისა მაინტერესებს რამდენად ძნელია მაინც თქვენ ისაუბრეთ ამის შესახებ რომ თითოეულ ბავშვთან კომუნიკაციის დამყარება და ამ ცენტრამდე მოყვანა აი ეს რა ბარიერების გადალახვა უხდება კიდე რო გვითხრათ და უშუალოდ აი
აქ რას საკეთებენ, აი როგორ ცხოვრობენ, რაღაცნაირად რომ გაგვაცნოთ, ხო, უფრო ახლოს რომ კარგად რომ დავინახოთ. იცით რა, როდესაც ბავშვი ქუჩაში არის დაახლოებით 24 საათზე მეტი ხანი, უკვე მისი, ასე ვთქვათ, მოbrunება და მისი, ვთქვათ, ცენტრში დამაგრება ბევრად უფრო რთული არის. სწორედ ამიტომ და მარტივი ფულის შოვნა უფრო უადვილდება, ვთქვათ, ვიდრე თბილ ცენტრში, სუფთა გარემოში, პედაგოგების და ფსიქოლოგების მეთვალყურეობის ქვეშ ყოფნას, რა სამწუხაროდ ურჩევნიათ ეს რეალობა. და სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაციის ადვოკატირების კამპანიის დროს ყოველთვის ჩვენი მესიჯი არის ის, რომ საზოგადოება ჩვენ თვითონვე ვაჩვევთ ამ ბავშვებს, რომ იყვნენ ქუჩაში და ჩვენ თვითონვე ვუბიძგებთ აი ამ ბავშვებს, რითი ჩვენი დახმარებით, ჩვენი ესე ვთქვათ დახმარებით ბჭყალებში ვიტყოდი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მათ ვაწვდით თანხას, ამიტომ ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ იდგეს ქუჩაში ჯობია, ვიდრე ვთქვათ იმ თბილ გარემოში. და აი მოწყალებაზე უარის თქმის პროცესი არის ძალიან რთული ამ ბავშვებისთვის, ძალიან ბევრი სხვადასხვა მხარეები მუშაობთ ამისათვის, რომ ბავშვს გადავაფიქრებინოთ ქუჩაში, ვთქვათ, იოლი ფულის შოვნა და შევთავაზოთ მათ განათლება. ხო, აი როგორ წარმოგიდგენთ ახლა ქუჩაში მარტივად ზოგჯერ ყოფილა შემთხვევა 60-მდე შეულობენ და შენეუბნების კოცენში მოიყვან, რომ მოდი წიგნი დავიჭიროთ, ვისწავლოთ, გქონდეს პროფესია და მოდი შენ თვითონ გამოიმუშავე ეს 60 ლარი დღიურად. სწორედ ამიტომ არის ეს პროცესი ცოტათი რთული და სწორედ ამიტომ არის რომ სახელმწიფომ გარდა იმ სერვისებისა, რომელსაც ვაწოდებთ ახლა ჩვენ, უნდა იმუშაოს პრევენციაზე, რომ არ მოხდეს ბავშვის გასვლა ქუჩაში. თორემ ბავშვი როდესაც ქუჩაში გადის და მე უფრო ბევრი რესურსი არის და ბევრი ეს არის საჭიროება მაგ შემთხვევაში, ვიდრე ბავშვი გავა ქუჩაში და სამწუხაროდ პრევენციის მიმართულებით არა გვაქვს პროგრამები რაღაც თქვათ არასამთავრობო სექტორის თავაზობს და თქვათ სოციალური სახელმწიფოს მხრიდან სოციალური მუშაკები მუშაობენ ესეთი თქვათ კატეგორიის მქონე ოჯახებში თუმცა სოციალური მუშაკების რაოდენობა და თქვათ მათი სამუშაო გრაფიკი და ეს კიდე ცალკე ალბათ გადაცემის თემა არის და ცოტათი უჭირთ მათ გაძღოლა აი ამ დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე. სწორედ ამიტომ არის ეს ლელამ როგორც ბრძანა ხო 722 თუნდაც 722-ზე ბევრი არიან, მაგრამ რეგისტრირებული 722-მდე ბავშვიდან 240 რჩება სერვისში. ხო, ის 240-ით დამიჯერეთ ძალიან დიდი შრომის შედეგად რჩება, იმიტომ რომ მათი რაღაც ფსიქოლოგიურად მათზე მუშაობა და მათი დამოკიდებულების შეცვლა არის ძალიან რთული. ეხლა რაც შეეხება აი ამ ბავშვების ვიზეთ სახელმწიფოს ზრუნავს, აი შედეგის თვალსაზრისით რომ ვისაუბროთ. რა შედეგს ვიღებთ აი ამ ურთიერთობის შემდეგ და აი ასაკთან დაკავშირებით, გარკვეული ასაკის შემდეგ ბავშვი მაინც რჩება ისევ ამ ცენტრების გარეთ, ხო? კი, ესეც არის შავი ლაქა ჩვენი პროგრამის, თუმცა მე როგორც ვიცი, ახლა მუშაობ ჯანათლის სამინისტრო რომ მქონდეს 18+ სერვისი, თუმცა დღეს მდგომარეობით 2013 წლიდან 2018 წლამდე აი ამ რეფორმის შედეგად ვართ ისევ იმ რეალობის წინაშე, რომ 18 წლის როდესაც ხდება ბავშვი, აი ამ მოbrunებული, ხო, უკვე ამ სერვისში ჩართული, რაღაცა მოწესრიგებული, განათლებული, ისევ გვიწევს ქუჩაში გაშვება ამ ბავშვების, თუმცა როდესაც ცენტრში არის და როდესაც სხვადასხვა სერვისს თავაზობს სახელმწიფო, პარალელურად ხდება მათი თქვათ სამსახურის მოძიება, პროფესიის მინიჭება, ხო, აი როგორც მხარდამჭერი სერვისებიც ვითარდება, თანდათან არის გარკვეული მხარდამჭერი სერვისები, თანდათან ფუძნდება, იწყება განხორციელება, აი მედიარო მასშტაბებიც გაიზრდება და როგორც ნინომ თქვა, იმედი არის რომ 18 წლის ზემოთ თავშესაფრებიც 18 ზემოთ ახალგაზრდებისთვისაც, ვისაც ეს ჭირდება და ამისი აუცილებლობა არის, მათთვისაც თავშესაფრები გაჩნდება ქვეყანაში. ეს წყალში არ უნდა იყოს ჩაყრილი, ხო, ეს ამხელა რესურსი, ამხელა შრომა, თან ამ ბავშვებსაც მომავალი უნდა უზრუნველყოფილი ქონდეთ. ეს არის ყველაფრის მიზანი ეს არის, ხო? ზრუნვიდან გასვლის რაღაც ესეთი სქემაზე მუშაობს სახელმწიფო, რომელიც არ იქნება მტკივნეული და სრული ესე იგი სოციალიზაციის გარკვეული ის დონის მიღწევამდე აი ამ ხარდაჭერას შეძლებს რომ გაუწიოს თითოეულ ახალგაზრდას, რომელსაც ეს ჭირდება. ამისკენ მიდის მუშაობა და
გასაგები. აი ჯანდაცვის სერვისები არის მათთვის საკმარისი, რასაც თავაზობთ აი ბავშვებს ამ სერვისების ფარგლებში, ამ მოქმედი პროგრამების ფარგლებში, ანუ მათ რამე საფრთხე თუ შეექმნება მათ ჯანმრთელობას, აქ უკვე უზრუნველყოფილია, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს. რა თქმა უნდა, ჯერ საყოველთაო დაზღვევა გვაქვს მოგეხსენებათ და გარდა ამისა, ბავშვები, რომლებიც არიან იდენტიფიცირებული და ბავშვები, რომლებიც სარგებლობენ დღის ცენტრის სერვისს, რა თქმა უნდა, ისინი სარგებლობენ ასევე სამედიცინო სერვისითაც. კარგით, ბავშვების შრომაზე მინდა ცოტა კონკრეტულად ვისაუბროთ, თუმცა მანამდე მოდით შევახსენებთ მე მსმენელს, რომ თქვენ უსმენთ რადიო პირველ არხის ეთერი ტალღაზე FM 100-სა და 4-ზე გადაცემას ღია სტუდიაში. ჩვენი საუბრის თემაა ქუჩაში მცხოვრები ბავშვები და მათი პრობლემები. გადაცემას სტუმრობენ ნინო თოდუა, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის პრეზიდენტი და ლელა გაფრინდაშვილი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს არ შემეშალოს წარდგენა ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს წარმოადგენენ. არსებობს ესეთი პროგრამა განათლების მეორე შესაძლებლობა ამ პროგრამის კოორდინატორი. მადლობა, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ და შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 24091 აქვე მინდოდა მეთხოვა, რადგან სერვისებზე ვსაუბრობდით და რადგან სერვისების მიწოდებას და საჭიროებებზე ამ მიმართულებით ვიდრე თვითონ შრომის ფორმებზე გადავალთ და თემას შევცვლიდეთ განათლების სერვისიც ვიტყვი გარკვეულწილად. განათლების სერვისი ცოტა მოგვიანებით და მაგრამ კარგით, გადავიდეთ განათლების სერვისზე, შემდეგ დავუბრუნდეთ შრომას. კარგით, ესე იგი ამ ბავშვებს გარკვეული ბარიერი აქვთ, რა თქმა უნდა, ამ ხრივაც, მაგრამ აი რა კეთდება საქართველოს. როგორც მოგახსენეთ, ესე იგი ჩვენ განათლების კომპონენტით ვერთვებით ამ ბავშვების ცხოვრებაში მას შემდეგ, რაც დღის ცენტრში, მიუსაფარი ბავშვების დღის ცენტრში ხვდება ბავშვი და დღის ცენტრის სპეციალისტების გადაწყვეტილებით ისინი მოგმართავენ ჩვენ, რომ ჩავთოთ მათი ბენეფიციარი ტრანზიტულ საგანმანათლებლო პროგრამაში. თვითონ ტრანზიტულ საგანმანათლებლო პროგრამას ეს არის სპეციალური სერვისი ფორმალური განათლების მიღმა დარჩენილი, სკოლის მიღმა დარჩენილი ბავშვებისთვის. ჯერჯერობით სამწუხაროდ მხოლოდ მიუსაფარი ბავშვებისთვის ფუნქციონირებს ეს სერვისი, თუმცა დაგეგმილი არის გაფართოება ბენეფიციარების სხვა ჯგუფებიც გვინდა რომ მოიცვას ამ დაგვარმა სერვისებმა მოახერხოთ მათი საგანმანათლებლო საჭიროებების უზრუნველყოფაც მსგავსი სერვისებით, ანუ ესეთი ხიდი სერვისები ერთგვარი ფორმალურ განათლებაში ინტეგრაციისთვის, ანუ სკოლაში ინტეგრაციისთვის, ამ ბავშვების სკოლაში ინტეგრაციისთვის. ახლა იმის პარალელურად რომ ბენეფიციარი ირიცხება ჩვენ საგანმანათლებლო პროგრამაში, პარალელურად ჩვენ ვიწყებთ ზრუნვას თუ ის სკოლის მოსწავლე არ არის და არ ჩარიცხულა არასდროს ან ვადაზე ადრე, ანუ სავალდებულო ზოგადი განათლების საფეხურის დასრულებამდე, ანუ მე-9 კლასის დასრულებამდე თუ გამოეთიშა სწავლას და შესაბამისად ასაკითაც არის ისეთი ასაკის, ანუ სასკოლო ასაკის, სავალდებულო სასკოლო ასაკის, ამ შემთხვევაში პირველ რიგში ვიწყებთ ზრუნვას, რომ ჩავრიცხოთ სკოლაში და აღუდგინოთ მოსწავლის სტატუსი ან მივანიჭოთ მოსწავლის სტატუსი. და პარალელურად ერთვება ჩვენი მულტიგუნდი სპეციალისტების, რომელიც შედგება როგორც სპეცმასწავლებლებისგან, რომლებიც ბენეფიციარების აკადემიური უნარების განვითარებაზე ზრუნავენ და ხშირ შემთხვევაში ეს არის ბავშვები, რომლებმაც წერა-კითხვაც კი არ იციან, იმის მიუხედავად არის 13 წლის, 14 წლის, 12 წლის, 10 წლის, თუ აქვს ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც ერთად ქუჩაში ყოფნით და ცხოვრებით ამოიწურება, ასეთ ბავშვებს თავისი ასაკისთვის შესაფერისი უნარები არ აქვთ განვითარებული, მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში კი არა ძირითადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონეები ესეთი ბავშვები არ არიან. ამიტომ აკადემიური უნარების განვითარებაზე სპეციალისტები ზრუნავენ სხვადასხვა მიმართულებით. გარდა ამისა, მათ ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას რაც შეეხება ამ ხრივაც, ანუ სასიცოცხლო უნარების განვითარების პროგრამაც გვაქვს, ან ინდივიდუალურად მუშაობთ ამ ბავშვებთან, არიან ტრენერები სასიცოცხლო უნარებზე მუშაობისთვის, გვყავს ფსიქოლოგი, კონსულტანტი, რომელიც მთელ ამ პროცესს ბავშვთან მუშაობის პროცესში კონსულტირებას უწევს როგორც საგანმანათლებლო პროგრამის სპეციალისტებს, ასევე საჭიროების შემთხვევაში სკოლის სპეციალისტებს და თვითონ დღის ცენტრის სპეციალისტებს, რომელიც დღის ცენტრის სერვისით მოსარგებლეებიც არიან ბავშვები. რაღაც ისეთი ძალიან პარტნიორული და თანამშრომლობითი განსაკუთრებული იქმნება წრედი
და ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული მხარის ესეთი კარგი თანამშრომლობითი უნარები ამ შემთხვევაში იმისთვის რომ ერთი კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში მივიდეთ სასურველ მიზნამდე რომ მოვახერხოთ ბავშვის ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია მოვახერხოთ ის რომ მისი ასაკისთვის შესაფერისი ინტერესები გაუღვივდეს სწავლის მიმართ ინტერესმა გაიღვიძოს და როგორღაც თუნდაც სკოლაში თავის თანაკლასელების გარემოცვაში მისთვის კომფორტული გახდეს ყოფნა და ეს არ იყოს დაკავშირებული მრავალ სტრესულ სიტუაციასთან, ბევრ პრობლემასთან, მათ მიმართ არსებულ სტიგმის. აი ამაზე მინდოდა მეკითხა, ბარიერი თუ არის ხოლმე სკოლების მხრიდან? რა თქმა უნდა, სკოლების მხრიდან არსებობს ბარიერი, რა თქმა უნდა, საზოგადოება არ არის მზად მიუსაფარი ბავშვების მისაღებად ხშირ შემთხვევაში ის ფაქტორები, რომელსაც ასახელებენ ხელის შემშლელად, შეიძლება ვთქვათ, რომ ობიექტურიც არის ამ რაღაც გარკვეულწილად უარყოფითი დამოკიდებულების შექმნაში საზოგადოების მხრიდან, მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ ის აზრი, რომ ყველა ბავშვი არის თანასწორი უფლების, რომ ყველა ბავშვის მიმართ სახელმწიფოს აქვს ერთნაირი ვალდებულება იზრუნოს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თითოეულმა ბავშვმა ჩვენს ქვეყანაში თავი იგრძნოს ისეთივე სრულფასოვან წევრად საზოგადოების, როგორიც ჩვენი საკუთარი შვილები არიან და გინდა არ გინდა თუ აი ამ პრინციპებით ვიხემძღვანელებთ და ამ დამოკიდებულებებით ცხოვრებაში, მაშინ შევძლებთ თითოეულმა მათგანმა შევიტანოთ წვლილი ნებისმიერი ბავშვის კეთილდღეობაში, ნებისმიერი ბავშვის მიმართ გარემოცვის დამოკიდებულებების შექმნაში და ეს ძალიან ბევრია დამერწმუნეთ, იმიტომ რომ ამ ბავშვებს ძალიან ბევრი შიშები აქვთ, როდესაც საზოგადოებაში თავის თანატოლებთან იწყებენ ურთიერთობას. ძალიან დიდი ბარიერების გადალახვა უწევთ და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ხდება სკოლა, როგორ ხდება მასწავლებელი, როგორ ახერხებს დელიკატურ საკითხების მოგვარებას ამ ბავშვების ირგვლივ. ძალიან მნიშვნელოვანი არის კეთილგანწყობა, რომელიც უნდა დავხვდეთ. ანუ ეს ყველაფერი არის ის დასაყრდენი ჩვენთვის საზოგადოებისთვის, რომელთაც შეგვიძლია შემდეგ ზეგავლენა მოვახდინოთ თითოეულ მათგანზე და საბოლოო ჯამში მივიღოთ ის, რაც ჩვენ გვინდა ყველას საზოგადოების ნებისმიერ წევრს, ანუ ჩვენ უნდა შევქმნათ ის გარემო, რომ ვაიძულოთ რაღაცნაირად გახდნენ ისეთები, როგორც ყველასთვის მისაღებია. კიდე გავაგზავნებ ჩვენ ამ თემაზე საუბარს, რომ ცალსახა რომ ეს ბავშვები, ეს ქუჩა არ არის მათი არჩევანი, ხო, ეს ახლა ცხოვრება მიიყვანა და მათ სხვა ბავშვების მსგავსი ოცნებები და მისწრაფებები აქვთ, ხო და ალბათ რაღაცნაირად სხვანაირად უნდა დავინახოთ ეს ბავშვები. კარგით, ჩვენ მსმენელი ყავს ახლა პირდაპირ ეთერში, თუ შეიძლება რომ მოისმინოთ მისი კითხვა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა. ეს ორგანიზაცია უკვე რამდენიმე წელი არსებობს. აი შედეგი თუ გამოჩნდა უკვე რამდენი ბავშვი ჩაერთო ცხოვრებაში, როგორ გაიარეს რეაბილიტაცია, როგორ არიან ამჟამად რას აკეთებენ? კარგი, ანუ შედეგზე, ანუ თქვენი გაწეული შრომის შედეგი გვითხრათ ხო, აი ბავშვი თუნდაც წარმატებით დასაქმნა, თუნდაც წარმატებით გაგრძელა სწავლა, ანუ თუნდაც ოჯახი შექმნეს ასეთმა ბავშვებმა, აი ჩვენი პროგრამები, ანუ ის სერვისები, რომელზეც ვისაუბრეთ, სამწუხაროდ 2013 წლიდან ითვლის აი ხო იწყება ათვლა ამ სერვისების ფუნქციონირების, ჯანდაცვის სერვისებს, რაც შეეხება სოციალურ-მსახურების სერვისებს, განათლების კომპონენტია ეს ტრანზიტული საგანმანათლებლო პროგრამა 2015 წლიდან დაიწყო და იყო საპილოტო რეჟიმში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არ მოიცავდა მთელ მას ჯგუფს ბენეფიციარებისას და 2016 წლიდან, ანუ 2 წელია რეალურად 2016 და 2017 წელი და ისიც სამწუხაროდ პროცედურებიდან გამომდინარე, გარკვეული პროცედურებიდან გამომდინარე იყო წყვეტა პროგრამაში, რამაც შეუშალა ხელი უკეთესი შედეგების მიღწევას, თუმცა შედეგები მაინც გვაქვს, იმიტომ რომ განათლების მიმართულებით ვისაუბრებ, რადგან მე ინფორმაცია მაქვს ამის შესახებ, ისე დაახლოებით ვიცი, რომ გარკვეულწილად თვითონ მიუსაფარი ბავშვების სერვისების
ბენეფიციარები ზოგიერთი მათგანი მინდობით აღზრდაშიც განთავს და რა თქმა უნდა ვინც სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ იყო, იმიტომ რომ ძირითადად ამ ბავშვებს ყავთ თავიანთი საკუთარი მეურვე და მეურვეებს აქვთ სრულფასოვანი უფლება ამ ბავშვებზე, ამიტომ სხვა სერვისებს ამ ბავშვებს ვერ შევთავაზებთ იმის გარდა, რაც ის დღის ცენტრია. და რა თქმა უნდა, ესეთი ის რომ ბავშვები იღებენ სისტემატიურად ამ დღის ცენტრების მომსახურებას, დადიან სკოლაში, სწავლობენ, ემზადებიან გაკვეთილებისთვის, ვთქვათ, ეს უკვე ძალიან დიდი მიღწევა არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდი მიღწევა, რა თქმა უნდა, ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, რამდენი ბავშვის ამ საჭიროებას, რამდენი ბავშვის მიმართაც არსებობს ეს საჭიროება, მაგრამ ვინც სერვისში არიან, მათთან ნამდვილად ძალიან დიდი შრომა იდება თითოეული ბავშვისთვის, ბავშვის შემთხვევაში მიზნის მისაღწევად. ახლა სკოლაში ჩვენ ტრანზიტულ საგანმანათლებლო პროგრამაში აი პროგრამაზეც და მოგვიანებით კიდე გავაგრძელოთ საუბარი, მსმენელია კიდევ და მოვისმენთ ამას. მოგესალმებით. მოგესალმებით. წამყვანი საყურადღებოთ მინდა ჩემი აზრი გამოვთქვა. იცით რა შეესაქმე? თქვენ ძირითადად ეს მოწვეულ სტუმრებთან ერთად საუბრობთ და ბოლოს იტოვებთ რაღაც რამდენიმე წუთს კითხვებისათვის. თითქოს აი თქვენ გაქვთ ყველაფერი მომზადებული ამ სტუმართან დაკავშირებით შეკითხვები და სხვას არაფერი არ აქვს მომზადებული და არ შეიძლება მოუვიდეს აზრად. ბატონ ჩხოშულთან სხვანაირად ვიყავით მიჩვეული. სხვას ანუ თქვენ რას გულისხმობთ? მსმენელს? მსმენელს და აქედან გამომდინარე რაღაცა დისკომფორტში ვართ ხოლმე. დიდი ბოდიში თუ დისკომფორტი შეგიძლიათ გისმენთ თქვენ? იცით რა შეესაქმე? ჩვენ გვაინტერესებთ რა კეთდება. გაკვეთ კითხვით, რომ ეს ტკივილია, მაგრამ 18 წლის ზემოთ ახალგაზრდები, რომლებიც მართლაც რომ გზაზე არიან დაყენებული აი პროგრამების სერვისების შედეგად, ხო, ისი 18 წელი არ არის ის ასაკი, რომ ესე მივატოვოთ ეს ბავშვები და აქედან გამომდინარე რაღაცა 23 წლამდე, 24 წლამდე მაინც რომ ჩამოყალიბებაში შეუწყოთ ამ ბავშვებს ხელი და რომ გზაზე დავაყენოთ, აი მაქსიმალურად რა უნდა გაკეთდეს აი ამ პროგრამაზე თუ შეიძლება ისაუბროთ. კარგით, მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა კითხვისთვის და შენიშვნისთვისაც მისაღებია გისმენთ. ნამდვილად კარგი კითხვა იყო, ჩვენთვისაც ძალიან დიდი ტკივილია, ვინც ამ მიმართულებით მუშაობთ, რა ხდება მას შემდეგ, რაც ბავშვები 18 წლიდან გამოდიან სახელმწიფო სერვისის ასე ვთქვათ მომსახურებიდან. ეცეთ რა არის 18 წლამდე, როდესაც აი როგორც ლელა საუბრობდა, საგანმანათლებლო პროგრამა, რომელსაც სთავაზობს უკვე 2015 წლიდან განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, მუშაობთ სხვადასხვა პროფესიული უნარების განვითარებაზე, ასევე მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ბავშვებს თქვათ ვაჩვენოთ განუვითაროთ სხვადასხვა უნარები იმისა რომ თვითონ თავად შექმნან თავიანთი თქვათ მომავალი და მაქსიმალურად ვცდილობთ იმისათვის რომ თქვათ დაინტერესდნენ პროფესიის აითვისონ სხვადასხვა პროფესიული უნარებიც. რაც შეეხება სახელმწიფოს დამოკიდებულება ამ მიმართულებით შეიცვალა და ისინიც ფიქრობენ რომ მოხდეს სერვისის მიმწოდებელი ბავშვების ასაკის გაზრდა, თუმცა დღეს მდგომარეობით გვაქვს ესეთი სიტუაცია, არა გვაქვს არანაირი სერვისი და ველოდებით ვთქვათ აი ამ ცვლილებას ჩვენს სულ მოვთქვათ. ხარ დამატებით ქალბატონია და მეც იგივეს ვიტყოდი რომ რამდენადაც ვიცი 18 წლის ზემოთ სერვისებზე მიდის მუშაობა და ეს უკვე ძალიან დიდი მიღწევაა, იმიტომ რომ დიდხანს ეს პრობლემა ამ პრობლემაზე ჩვენ საუბრობდით ყველა ვეთანხმებით რომ ეს ძალიან მტკივნეული პრობლემაა კი ბატონო. კარგით, მსმენელს მოусმინოთ პირდაპირ ეთერში ხართ, დაგვისვით კითხვა, ან თქვენი მოსაზრება შეიძლება. გამარჯობათ ხალბატონო, ძალიან დამაინტერესა თქვენმა გადაცემამ. იცით რატომ? იმიტომ მე მქონდა შეხება ამისთან და ბავშვებთან. იყო პერიოდი ჩემს ცხოვრებაში, ახლა 60 წლის ვარ განაცვლად. და მქონდა ესეთი პერიოდი, როდესაც მე ამ ბავშვებთან უშუალოდ კონტაქტი მქონდა ქუჩაში. ახლა ეს რაღაცას გეტყვით. ამ ბავშვებს ძალიან დიდი აი თქვენ რო იძახით უნარები არა აქვს და
ნურაც უკაცრავად იმდენი გავს რომ ისა რა ქვია გაძლონ ამ პირობებში რაც იმ ბავშვებს ვინც არის ფუფუნებაში გაზრდილი აბსოლუტურად არც კი დაუსიზმრებია რამდენიც ამ ბავშვებს აქვს გამოცდილება და კიდე ერთ რაღაცას გეტყვით იცით რატომ არ მიდიან იმ ცენტრებში იმიტომ კი არა რომ სისუფთავე და ფუფუნება არ მოსწონთ ამ ბავშვებს არა იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანები არიან და იციან თუ ჩავარდებიან არამზადა და თანამედროვე კაცი ჭამიების და იმების რა ქვია არაკეთილსინდისიერ ადამიანების ხელში რომელიც ისინი ან გაყიდიან ამათ ხო პატრონია არა უკაცრავად ეს მე მგონი ეს არ შეეხება იმ სერვისებს რაზეც ჩვენი სტუმრები საუბრობენ ხა ეს საერთოდ ზოგადად შეიძლება არის პრობლემა ესეთი ადამიანები არსებობენ ჩვენს გარშემო მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ ვერ დავეთანხმებით ხო ერთადერთი რა შეიძლება რომ დავეთანხმოთ ამ ადამიანს ნამდვილად ამ ბავშვებს აქვთ განვითარებული ისეთი უნარები რომელიც ნამდვილად ოჯახის აპეკუნობის ქვეშ და ზედმეტი აპეკუნობის ქვეშ ბავშვებს აკლიათ და ძალიან ჩამორჩებიან ჩვეულებრივი სტანდარტული განვითარების ბავშვები განსაკუთრებული უნარების განვითარებით ამ მიუსაფარ ბავშვებს ცხადია მაგრამ ეს არ არის საკმარისი უნარები იმისთვის რომ მიუსაფარი ბავშვების სრულფასოვანი სოციალიზაცია მოხდეს მოხერხდეს და მათ გამოადგეთ შემდეგ და ცხოვრების ესე ვთქვათ ხარისხის მიღწევაში. აქედან გამომდინარე მათ აქვთ რა თქმა უნდა ის განსაკუთრებული უნარები, მაგრამ არა ის უნარები, რომელიც მათი ჯანსაღი სრულფასოვანი ზრდაგანვითარებისთვის არის აუცილებელი. თქვენ რას დაამატებით კაპიტანი? მე ვეთანხმები ლელას, ნამდვილად ჩვენ არც ერთი წუთით არ ვფიქრობთ რომ ამ ბავშვებს უნარები არ გააჩნიათ, პირიქით თვითგადარჩენის უნარი პირველ რიგში ამ ბავშვებს გააჩნია თუ გააჩნია, თუმცა ეს დამატებითი სერვისები სწორედ მათ ეხმარებათ იმისათვის რომ უფრო მეტად მოხდეს მათი რეალიზაცია საზოგადოებაში და უფრო მეტად დამოუკიდებელნი იყვნენ. ალბათ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ უფრო მეტი ძალისხმევა სჭირდებათ მათ, თქვათ, ვიდრე სხვა ბავშვს და ამიტომაც ვცდილობ სახელმწიფო რომ დამატებითი სერვისები შესთავაზოთ მათ განათლების მიმართულებით, რათა ეს უნარები უფრო გაიუმჯობესონ. რაც შეეხება იმ ცენტრთან დაკავშირებით, რაც ბატონის მოსაზრება იყო, აბსოლუტურად ვერ დავეთანხმებ, იმიტომ რომ პირიქით ცენტრში ნებისმიერ ცენტრში რომელიც მით უმეტეს სახელმწიფოს მიერ ფინანსდება ნაწილობრივ თუ მთლიანად და შესაბამისად კონტროლდება ის სახელმწიფოს მხრიდან ყველა დეტალი წინასწარ არის გაწერილი კვების მენიუდან დაწყებული დღის განრიგით დასრულებული და შესაბამისად ეს წარმოუდგენელია რომ იქ რაიმე იქ მუშაობენ სპეციალისტები რომლებსაც ყველაზე მეტად შეტკივა დგული ბავშვებზე. დაგეთანხმებით იმიტომ რომ გასულ ზაფხულს პირადად მე მომიწია მედიატორში მივიღე მონაწილეობა და რამდენიმე ასეთ ცენტრშიც ვიყავი და ბავშვთა სახლშიც ვიყავი და მართლაც სიმართლე გითხრათ სულ სხვა ემოციით წამოვედი იქ და ისევე როგორც აი ამ დელების გამო, ასევე თვითონ ამ ბავშვების გამოც. მართლა ძალიან სხვანაირი ურთიერთობა აქვთ მათ და ძალიან სხვანაირი სიყვარული არის. იცით, მათ შორის დავინახე და ამ ბავშვების დამოკიდებულება მათ მიმართ ძალიან ისეთი ამაღლებელი იყო. ასე რომ ნამდვილად კარგ და ჯანსაღ გარემოში არიან ისინი იქ. ჩვენი ერთ-ერთი მსმენელი სწორედ ამ ბავშვების უნარებზე, მათ გამორჩეულობაზე საუბრობდა, მაგრამ იცით რა, საზოგადოებაში არსებობს განსხვავებული აზრიც, ხომ? რაღაცნაირად ამ ბავშვებს ეგრეთ წოდებულ მიუსაფარ ბავშვებს არის სტიგმა ხო საზოგადოებაში რომ რაღაცნაირად უყურებენ რომ აი თქო საშიშნი არიან საზოგადოებისთვის თუნდაც მათი შვილებისთვის აი თქო არც ერთი დედა ან მამა არ ისურვებდა რომ ურთიერთობა დაემყარებინა ამ ასეთ ბავშვებთან და არიან ეს ბავშვები საშიში საზოგადოებისთვის იცით რა მე გეტყვით რომ ჩვენ ჩავატარეთ განათლების სამინისტრომ წელს ჩაატარა კვლევა რომელშიც ძალიან კარგად გამოჩნდა მიუსაფარი ბავშვების პროფილი ანუ მათი დახასიათებისთვის ეს არის არაჩვეულებრივი კვლევა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დადასტურდა ის ინფორმაცია რაც აქამდეც ჰქონდათ იმ სპეციალისტებს ვისაც ამ ბავშვებთან აქვს ურთიერთობა ანუ მიუსაფარ ბავშვებს ანუ ეგრეთ წოდებულ ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს ცხოვრების ისეთი ისტორია აქვთ რომ საკმაოდ მძიმე გამოცდილებები აქვთ დაგროვილი და ამ გამოცდილებებში შედის დამოკიდებულება სხვადასხვა ნივთიერებებზე სადღაც გარკვეულწილად გარკვეულ ასაკში პროსტიტუციასთან არასოწამოთა პროსტიტუციასთან კავშირი და არის ესეთი
შემთხვევებიც, მაგრამ ეს არ არის ჯერეთი მასიურ სახეს არ ატარებს და ყველა ბავშვზე ასე ვერ ვიტყვით და უმრავლესობაზე ალბათ ვერ ვიტყვით ნინო და მე თანხმება. რა თქმა უნდა. მეორეც თუ ბავშვს აქვს ასეთი პრობლემები და თუ ბავშვს აქვს ასეთი გამოცდილება და არ არის მზად სკოლაში სოციალიზაციისთვის და წარმოადგენს საშიშროებას სკოლისთვის ან კლასისთვის, ამის შესახებ რა თქმა უნდა სპეციალისტები ფიქრობენ და მუშაობენ იმ მიმართულებით, რომ ესეთი ბავშვები ესე მოუმზადებლად სკოლებში არ აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კონტროლდება, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი რეგულირდება და თუ სხვას აქვს ამის შესახებ ინფორმაცია პირველ რიგში იმ ადამიანებს, ვინც ამ ბავშვებთან მუშაობს, ასე რომ ეს მოუმზადებლად სკოლაში არ შეყვავს ბავშვების ის ნაწილი, რომელიც მართლა შეიძლება ვინმესთვის საშიშროებას წარმოადგენდეს. და კიდევ დამატებით არიან ისეთი ბავშვები, რომლებსაც მომზადებაც არ სჭირდებათ, არამედ თუ მომზადება არ სჭირდებათ, არამედ ძალიან კარგი ყოფაქცევითად გამოირჩევიან და მაღალ ნიშნებსაც ღებულობენ სკოლაში და არის ბავშვების ნაწილი, რომელიც ამ ჩვენი სერვისით სარგებლობს, არც კი იციან თანაკლასელებმა თუ მშობლებმა, რომ კლასში ყავთ ესეთი მიუსაფარი ბავშვი, ისეთი გამორჩეული არანაირად არ არის. ამიტომ ეს ერთი ხელის მოსმით ძალიან რთულია ვისაუბროთ ბავშვებზე, რომლებიც მოწყალებას თხოვლობენ თუ ქუჩაში ცხოვრობენ, რომ ისინი ყველანი არიან რაღაც აგრესიის მატარებელნი თუ ასე შემდეგ. ციტრა, აქვე მინდა შევეხვა აი ერთ-ერთი მტკივნეული საკითხია, ესეც ალბათ დანაშაული. ასეთ ბავშვებში, რა თქმა უნდა, ყველა კატეგორიის ბავშვებში დანაშაული ხდება, განსაკუთრებით ბოლო მოვლენებს გავიხსენებთ, ხო? რომ 14 წლამდე ასაკის ბავშვებში გახშირებულია ესეთი დანაშაული და აი აქ რა ვითარება არის ამ ქუჩაში მცხოვრებ ბავშვებში? დიდი პროცენტული მაჩვენებელია, რომ ისინი აი თქვა და კრიმინალისკენ მიდრეკილები არიან. კონფლიქტში მყოფი, ანუ მასთან კანონთან კონფლიქტში მყოფი ბავშვებს სკოლის. იცით რა, სანამ კანონთან კონფლიქტში მოვდნენ, აი არის თქვა მიდრეკილება. დიახ, აი ჯერ ამაზე რო ვისაუბრეთ, რომ დღეს უკვე გაკეთდა განცხადებები, რომ რაღაცთან უნდა შეიცვალოს აი 14 წლამდე ასაკის ბავშვებთან თუმცა ეს არ არის თქვენ ალბათ იმას გულისხმობთ ახლა რომ მოხშირდა არასრულწლოვნების მიერ თქვა სხვადასხვა მაღაზიების გატეხვა თუ ასე შემდეგ და მან არანაირად არ არსებობს ესეთი სტატისტიკა და არც ირიბი რბმა აი მიუსაფარ ბავშვებთან მე დარწმუნებული ვარ რომ მან არ არიან მიუსაფარი ბავშვები ჩართულები, იმიტომ რომ ისინი სხვა გზებით შეავლობენ ფულს და ბევრად უფრო მარტივად შეავლობენ ფულს ვიდრე თქვა ის ბავშვები ვინც მაღაზიებში შედიან. რაც შეეხება ამ სტატისტიკა რა თქმა უნდა არა გვაქვს ჩვენ რამდენად არიან ის ბავშვები, ეს ციფრებს ჩვენ ვერ ვიტყვით, თუმცა მათი დამოკიდებულება კრიმინალის მიმართ ვერ ვიტყვით რომ განსხვავდება თქვა სხვა ბავშვებისგან მიმართებაში. ერთადერთი ძირითადი პრობლემა რასაც ჩვენ ვაწყდებით ეს არის მათზე სწორედ შრომითი ექსპლუატაცია. განა ისინი ხდებიან კრიმინალები, მათზე ხდება კრიმინალი, იმიტომ რომ თვითონ არიან ტრაფიკინგის მსხვერპლი და მე შესაბამისად იქიდან გამომდინარე რომ ამ გარემოში იზრდებიან, თვითონაც ხდებიან ტრაფიკიორები, ასე ვთქვათ, გარკვეულ ასაკს რო აღწევენ. აი ძალიან ესეთი რისკები არსებობს. რომ ვთქვათ, აიძულებენ მათ ვთქვათ დღეს განმავლობაში რაღაცა კონკრეტული თანხა მოიძიოს და ამ თანხის მოსაძებად ისინი ცდილობენ ყველაფერს, ასე რომ თვითონვე ხდებიან. ანუ ისინი იდენტიფიცირებულები არიან როგორც შრომითი ექსპლუატაციის ნაწილი, რა თქმა უნდა, ნაწილი. დიახ, თუ დაამატებით ძალიან ერთი წუთი დაგვრჩა. იდენტიფიცირებასთან დაკავშირებით არაფერი, უბრალოდ საკმაოდ რთულია იდენტიფიცირება, ანუ ოფიციალურად მიანიჭო სტატუსი ტრაფიკინგის მსხვერპლის, ეს ძალიან დიდ ცირთულებთან არის დაკავშირებული ნამდვილად, იმიტომ რომ ამ სქემის აღმოჩენა რეალურად რთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ შესაძლებელია ნამდვილად. კარგი, თუღმესი მადლობა, დასრულდა ჩვენი გადაცემა. ქუჩაში მცხოვრები ბავშვების შესახებ პირდაპირ ეთერში სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის პრეზიდენტი ნინო თოდუა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროგრამის ხელმძღვანელი ქალბატონი ლელა გაფრინდაშვილი საუბრობდნენ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, მადლობას გადაუხდი ხმის რეჟისორს ინგა გურგენაძეს, გადაცემის რედაქტორი ლელა ვაშაკიძე და მე ნათია არველაძე. ორშაბათამდე გემშვიდობებით, თქვენ კი დარჩით ტალღაზე FM 120 და უსმენეთ რადიო პირველ ალს. კეთილი სურვილებით ორშაბათამდე. სტუდია